ჩემო ერთგულო მეგობრებო, ჩვენ დღეს ვითამაშებთ Minecraft-ს, ახლა კი შევქმნათ ახალი სამყარო. სურვალი და let's play. ჩავხდეთ. ჩვენთან ერთად არის ასევე ბესო შეტინინი, მიესალმე ხალხს ბესო. გამარჯობათ. ახლა კი ხე მოვიპოვოთ. აქ მოდებიც მაქვს ჩაგდებული, ასე რომ ახლა უყურეთ ამ ხეს. არაფერი მოუვიდე, ანუ არ არის ჩართული. კარგით. და იქით ვხედავ მგელს, რომელმაც ამ წამს მოკლა ცხვარი. ჩვენ ამ მკვლელობის მოწნენი ვართ და საკვების მქონეებიც ამ დროს. და იქ კიდე ერთი. და მეტი აღარ გვაქვს. კარგით. ახლა ხეები მოვჩეხოთ, რაც შეიძლება ბევრი. სახლი ავაშენოთ? მე მეგობრებო ცოტა ხანში დავბრუნდები. ესო წავიდა, ახლა კი ჩვენ გავაგრძელებთ თამაში. ხეებს მოვჩეხავ და ეხლავე მოვალ. ვსო, გვეყოფა ეს თავიდან. ზემოთ კიდე ყრია, როგორც ვიცი, ხო, აი სამი ცალი აქვს. წავიდეთ სანაპიროზე და გავიკეთოთ რაღაც რაღაცეები. აჰა. ესეც ასე, ახლა გავიკეთოთ წერაქვი. ერთი მუქავი რომ ქვემოთ ჩავიდეთ და ერთი წყნარი. ორი ჩესტიც დაგვჭირდება. ამას აქ დავდებ, ამას აქ. კარგით, აქ ვერ გავითხრი. მიწები თავზე დამეკლება და ამიტომ აქეთ დავთხაროთ. იქ გამოჩნდა ქვები, რაც ძალიან კარგია. ჯერჯერობით მხოლოდ ამ ქვებს ავიღებ, რადგან წერაქვით არ მაქვს კარგი. ორი, სამი. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა და ამ ვიდეოს დალაიქება. ესეც ავიღოთ. ცოტა კიდე გვინდა. ეს არ გვეყოფა აშკარად. კი არ გვაქვს. ნამდვილად კიდე გვჭირდება. კირისებრი სისტემით გავთხაროთ ახლა. 11, 13 და 16. 20-მდე როცა ავალთ, მაშინვე ავალ ზემოთ. всё, აჰა, 21 იყოს. მოკლებას ბევრი სჯობია, ნუ როგორც არის რა. ახლა გავიკეთოთ ქვის წერაქვი და წავიდეთ ხეების მასაჭრელად სულით. ჩემ არხზე ძალიან მალე დაიდება სხვა ვიდეოებიც, მაგრამ წინასწარ არ დავასფოილერებ რა ვიდეოები იქნება ეს. და მალევე გაიგებთ ამას. შენ ჩამოყაროთ დამემალნენ აქ. აი მეც მოვედი. მიკას ჯერ არ ვიტყავს რომ ჩვენ გამოახსენე მიკა რისი მოდი გვაქვს. ჯერ არ ჩამიგდია ეგ, მოდი ხვალ ჩავაგდოთ. ხო, ხვალ ჩააგდო, ამიტომაც მე გუშინ მომატყუა ნიკამ რომ მოდი გვაქვსო. ახლა კი შემდეგ ვიდეოში უკვე ჩაგდებული დაგხვდებათ ეს მოდიც, ეს მოდიც. ასე რომ დაელოდეთ ამ მოდს. ეს მოდი ეხა მხოლოდ ერთს გეტყვით რაც იქნება, სიურპრიზად დავტოვებ დანარჩენს. ერთ-ერთი იქნება რაინების მოდი. რაინი ნიშნავს, რომ აი ჩვენ მაგალითად ეხლა ასე დავდივართ და წინ შეგვხვდება რაღაც შენობა ან სახლი. სადაც იდება ერთი ჩესთი და მოვკლა თუ არა ახლა ეს ძაღლი ის მაინტერესებს. არა, ხის ხმლით ვერ მოვკავ ადვილად. ნიკას ჯობს ააგროვო ბევრი ქვები, თორე არ გეყოფა. ჯერ ხეებს გავიკეთებ, ახლა პატარა რაღაცა სახლივით მაინც მქონდეს. კარგი. სანაპიროზე მინდა სახლი. იქით რა არის? ის რა არის? აა, მე სოფლის ისაა. ხეებით არის ხოლმე ზოგ სოფელში ეგ გამოშვერილი ბილიკები და ესე იგი ბლოკების დათვლას არ დავიწყებ. იმიტომ რომ დიდი სახლი დარწმუნებული ვარ არ გვექნება. დამავიწყდა იმის თქმა მეგობრებო, რომ მეც ვთამაშობ მაინკრაფტს, არა, ოღონდ GTA San Andreas. ვიდეოებიც გამოვუშვით მე და ნიკა. და ასე რომ და ეს ვიდეოები იდება ბესოს არხზე, რომელიც ჯერ შექმნილიც კი არ არის. მალე დაიდება და მალე შეიქმნება ბესოს არხიც, დაელოდეთ. დაახლოებით ამ კვირაში იქნება ეს. ახლა კი ჩვენ გავაგზავნოთ სახლის მშენებლობა. ვიდეოებს კი ვეთავ, არ ვშლი, კომპიუტერში და ტელეფონშიც მაქვს. და ამიტომაც რომ ცოტა გული არ დაგწყდეთ, რომ ცოტა მოგვიანებით იქნება ჩემი არხიც. ეს ვიდეო იქნება შედარებით პატარა, რადგან ეს არის ჩემი პირველი ვიდეო და ასე ვთქვათ, დამწყები ვარ ჯერ YouTube-ში. ეს ჩამოვხტეთ, არ არის ეს დიდი ზიანი, რადგან რა ვიცი, peaceful-ზეა მგონი. მერე შევცვლი, რა თქმა უნდა. არა, peaceful-ზე არ არის, მომშინდა. ძალიან, არ ვიცი, ძალიან კარგი. ან ცუდი. არა, კარგი, იმიტომ რომ მალე ძვალს ვიშოვი და ძაღლი მეყენებენ და იყოლება. ეხლა რომ მოვკლავ იმ ჩონჩხას, მერე მექნება ძვალი. ძვალი მოვართმენია და მგელს გადაიქცევა ძაღლად. ძაღლი მეყოლება მე, შევუღებავ ყელსაბამს. შენ ჩემი გახდები. ახლა ჩვენი ვიდეო დასასრულს უახლოვდება, მაგრამ ჯერ მაინც პატარა სახლი მაინც ავიშენოთ. ასე. კარგით, აქ იყოს ნაჯახი, აქ იყოს ხეები და აქაც იყოს ხეები. ახლა აქ მეოთხე ბოძი ავაშენოთ. ახ, როგორ დავდე? всё. შემთხვევით აქაც დამედო. კარგით, აქ დაგემშვიდობებით ჩემო მეგობრებო, ეს ვიდეო მართალია პატარა გამოდის, მაგრამ გვპირდებით, რომ შემდეგი ვიდეოები ცოტა გაიზრდება და ნელ-ნელა სულ დიდები გახდება. ესე, აქ მექნება კარი. ორი მკარი მექნება სულ. აუ. აქ კიბეს დადება მინდა. კარგით, ახლა კარიც გავაკეთოთ და დაგემშვიდობებით. ექვსი კარი მაქვს, რატო გავაკეთე არ ვიცი. სან ანდრეასის დიდი განათლება მაქვს თითქოს ასე ითქვამს და ლეველებზეც კი დიდზე ვარ. ამიტომაც ჩემი ვიდეოები დაიდება და გაჩვენებთ ლეველებსაც და ყველაფერს. უი, ეს არასწორად დავდე. კომენტარებშიც დაწერეთ რა გინდათ რომ გადავიღოთ მე და ნიკა. ახლა კი დაგემშვიდობებით ასეთ, რა ვიცი, როგორ ფონზე. 30 წამით, 1-2 წუთი მაინც ალბათ. ეს რა შუაშია? გამოდი. იქ შევიდეთ. აქ. სად არის ეს კაცი? მე მერში არ ვაკვირვი. ამიტომ ესე, არა, ეს სხვა რაღაცაა. ვახ, აი ესე. ასე რომ აი ამ დანგრეული სახლის ფონზე ახლა დაგემშვიდობებით და ნახვამდის.